დაჯახებათა თეორიის მიხედვით თუ გსურს რომ შევიდეს ორი ნაერთი ერთმანეთთან რეაქციაში და ამ შემთხვევაში მაგალითი გვაქვს რომ რაღაც ატომი შედის რაღაც მოლეკულასთან რეაქციაში, ანუ A ატომი შედის მოლეკულასთან რეაქციაში, რომელიც შედგება B-სგან და C-სგან, ამისთვის რაღაც პირობები უნდა დაკმაყოფილდეს. პირველი პირობა არის რომ თვითონ დაჯახებათა თეორიის მიხედვით იმისთვის რომ მოლეკულები რეაქციაში შევიდნენ, საჭიროა მათი დაჯახება. ანუ ისინი უნდა დაეჯახონ ერთმანეთს. რაც ნიშნავს იმას რომ თუ მაქვს რაღაც A ატომი, საჭირო არის რომ ის აი ამ B და C ატომების ერთობლიობას ამ მოლეკულას დაეჯახოს, რომ შევიდეს რეაქციაში. ეს არის პირველი პირობა. მეორე ის არის რომ დაჯახებებს შორის სწორი ორიენტაცია უნდა იყოს. ანუ დაჯახებებს სწორი ორიენტაცია უნდა ჰქონდეს უпростоრად. დაჯახებებს შორის კი არა. და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს რომ შეიძლება A რომ ეჯახება B-C-ს, მარტო იმ შემთხვევაში მივიღოთ შედეგად AB და C ცალკე, თუ მაგალითად დაეჯახებიან ესეთი ორიენტაციით, აი აქ რაც გავაკეთებ თქვათ, და თქვათ თუ დაეჯახებიან ასეთი ორიენტაციით, სადაც აი C არის ამ მხარეს, მაშინ არ შევლენ რეაქციაში ერთმანეთთან. ესე იგი მეორე პირობა რაც მნიშვნელოვანი არის სწორი ორიენტაციით დაჯახება. და მესამე არის დაჯახებებს უნდა ჰქონდეს საკმარისი ენერგია. ესე იგი შეიძლება დაეჯახონ ეს ნაერთები ერთმანეთს, მაგრამ და თან სწორი ორიენტაციაც ჰქონდეთ, მაგრამ საკმარისად ძლიერად თუ არ დაეჯახნენ, საკმარისი ენერგია თუ არ ექნათ, მაშინ არაფერიც არ გამოვა და უბრალოდ აისხლეტენ ერთმანეთს, აირეკლავენ ერთმანეთს და დამთავრდება ეგრე, იქნება დრეკადი დაჯახება, ასე ვთქვათ. ახლა მოდი წარმოვიდგინოთ ეგეთი ვითარება, თქვათ ვიწყებთ რაღაცა ენერგიით, თქვათ გვაქვს ატომი, რომელიც არის ამ ენერგიაზე 20 კილოჯოული მოლზე და ასევე მოლეკულა BC, რომელიც ასევე არის 20 კილოჯოული მოლზე. იმისთვის რომ მათ დაჯახებისას ისინი დაჯახებისას რეაქციაში შევიდნენ, სჭირდებათ რაღაცა მინიმალური ენერგია, რაღაცა მინიმალურ ენერგიაზე ქვემოთ თუ არიან, უბრალოდ ვერ შევლენ რეაქციაში და ამ ენერგიას, რომელიც ეხლა საჭიროა რომ მიიღონ, რომ ავიდნენ აი ამ მინიმალურ მაჩვენებელზე, რომელიც რეაქციაში შესასვლელად საჭიროა, ეწოდება აქტივაციის ენერგია. ესე იგი, აი ეს ენერგია, რაც უნდა მიენიჭოთ ამათ, არის E აქტივაციის, ანუ ენერგია აქტივაციის. და ამ შემთხვევაში მიახლოებით არის ესე იგი 60 კილოჯოული მოლზე, ხო? და საწყისი ენერგია აქვს 20 კილოჯოული მოლზე. ესე იგი გამოდის რომ აქტივაციის ენერგია არის ამათი სხვაობა 60-40, ანუ 40 კილოჯოული მოლზე. ესე იგი ამდენი ენერგია უნდა მივანიჭოთ ამათ, რომ შევიდნენ ისინი რეაქციაში ერთმანეთთან. როცა მივანიჭებთ ამდენ ენერგიას და შევლენ რეაქციაში, რაღაც მომენტში გვექნება, მოდი ჯერ დავხატოთ, მე ვიტყვი რაც ეწოდება ამას. ერთგვარი რაღაც შუა მდგომარეობა, როცა ბოლომდე არც ერთთან არის ბმაში ეს B, იმიტომ რომ A-სთან წარმოიქმნება ბმა და ამ დროს B-სთან წყდება ბმა და ამას უწოდებენ გარდამავალ მდგომარეობას. ან მეორენაირად უწოდებენ აქტივირებულ კომპლექსს. ესე იგი ეს არის ეგ მდგომარეობა და შემდეგ ბოლოს შედეგად ვიღებთ A-ს, რომელიც უკვე დაკავშირებული არის B-სთან და ცალკე ვიღებთ C-ს. ანუ დაახლოებით ეს რასაც გავს, არის რომ აი წარმოვიდგინოთ, თქვათ გვაქვს რაღაც გორა და თქვათ აქ დევს ბურთი. ამ ბურთს თუ საკმარისად ძლიერად არ უბიძგე, მაშინ რაღაც დონემდე აგორდება და შემდეგ ისევ ჩამოგორდება უკან. ანუ საკმარისად ძლიერად თუ არ მივარტყით ხელი მაგალითად. მაგრამ იგივე თქვი და განსხვავებული დავყავე. იგივე რაღაც გორაკი თუ გვაქვს და ისევ აქ თუ დავდეთ ბურთი და შედარებით ძლიერად დავარტყით, მაშინ ის საკმარის ენერგიას შეიძენს რომ აგორდეს ბოლომდე და ნუ მე თუ საჭირო გადაგორდეს კიდეც. ხო? ესე იგი ან აქამდეო და გაჩერდება, ან ჩაგორდება ბოლომდე. ზუსტად იგივე არის აქაც, ანუ რაღაც ენერგია უნდა მიანიჭოთ, თუ გინდა რომ რეაქციაში შევიდეს, თუ არა და დარჩება როგორც არის. და შეგვიძლია ნახოთ სხვაობა საწყის ენერგიასა და საბოლოო ენერგიას შორის, ანუ აქ გვაქვს რეაგენტები და აქ გვაქვს პროდუქტები, ხო? შევადაროთ ამათ შორის ენერგია როგორი არის, ესე იგი დასაწყისში გქონდა, ანუ ჯერ პირველ რიგში სხვაობა რომ ვიპოვოთ, საბოლოოს უნდა გამოვაკლოთ საწყის, ესე იგი დელტას რაღაც უწერ პროდუქტების ენერგიას, ანუ E პროდუქტებისას უნდა გამოვაკლოთ E რეაგენტების, ხო? პროდუქტების ენერგია არის, ნუ დაახლოებით -10. კი არა და 10. ესე იგი 10 უნდა გამოვაკლოთ 20, რაც დასაწყისში გქონდა და ახლა მივიღებთ -10, მე ცოტა გავუსწარი მოვლენებს. ესე იგი -10 კილოჯოული მოლთან
რაც ნიშნავს, რომ, მოხდა უარყოფითი ცვლილება, ეს არის სხვაობა ამათ შორის, მოდი აქაც გავატარებ ესე დონეს და ეს არის სხვაობა ზუსტად ამათ შორის, საწყის და საბოლოოს შორის და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ უარყოფითია, ხო? ესე იგი -10 არის. ეს ნიშნავს, ესე იგი, რადგან საწყისა და საბოლოოს შორის განსხვავება უარყოფითია, ანუ რადგან საბოლოოდ ნაკლები ენერგია გვაქვს, რომ საქმე გვაქვს ეგზოთერმული მოდი ესე დავწერ, რეაქცია. ეგზოთერმული რეაქცია, რაც ნიშნავს, რომ ენერგია გათავისუფლდება, ენერგია გამოთავისუფლდება ამ რეაქციის შედეგად. ამ მდგომარეობიდან რომ გადავალთ ამ მდგომარეობაში, რაღაც ენერგია გამოიყოფა. ახლა მოდი ვნახოთ მეორენაირი რეაქცია, მოდი ვნახოთ აქ რამდენ შეცდომას დავუშვებ წერაში. ამ შემთხვევაში წარმოვიდგინეთ, რომ თქვათ ისევ აქ გვაქვს რეაგენტები და იწყება 20 კილოჯოული მოლთან ენერგიით და შემდეგ ეს არის აქტივაციის ენერგია, ესე იგი, აქტივაციის ენერგია არის სხვაობა მათ შორის 80 არის, რაცაა საჭირო, ანუ 80 კილოჯოული მოლთან ენერგია უნდა ჰქონდეს, რომ შევიდეს რეაქციაში, იმ რეაგენტებს უნდა ჰქონდეს, ანუ უნდა მიენიჭოს, ესე იგი, 60 კილოჯოული მოლთან და ბოლოს აი აქ ვიღებთ პროდუქტებს და ხედავთ, რომ არის 40 კილოჯოული მოლთან, ხო? ესე იგი, ამ შემთხვევაში რაღაც საპირისპირო მდგომარეობა გვაქვს. ანუ რეაგენტებს ნაკლები ენერგია აქვს ვიდრე პროდუქტებს. და ახლა თუ ნახავთ, როგორი არის სხვაობა ამათ შორის, ანუ ესე იგი, როგორც თქვით, პროდუქტების ენერგიას ვაკლებთ რეაგენტების ენერგიას, მივიღებთ, რომ ეს არის 40 - 20, რაც არის დადებითი 20 კილოჯოული მოლთან. ესე იგი, ახლა გამოგვივიდა, რომ პირიქით რეაქცია ენერგია შთაინთქა. ეს ნიშნავს, რომ საქმე გვაქვს, სად დავწერო, აღარ ვიცი, ენდოთერმულ რეაქციასთან. ესე იგი, როცა მეტი ენერგია აქვს პროდუქტს ვიდრე რეაგენტებს, მაშინ ენერგია შთაინთქა და ენდოთერმული რეაქციაა ეს.